Stomreptan ertat vagzelebt saubars Tamar Toria, permeta asociaciis aghmasrulobeli direktori da Ilia Tamarashvili soplis ganvitarebis saagentos tamfdomareshemoqvirde sakmeindlas. Tetshda pirlo rikshi minda rom miulutso im pandemiur pauzes shemdeg gushindeli dga romels archeolobrat chatarda da Tamar tam bevri siakhle moqva qolapers upro mashtabuli iqo gamopeni dajildoobit akhali nominatsiebit. Rogori ari ai am pauzes shemdeg mitumetes am periods ro gadavkhedav zrda imtoro fermerebits upro ორნი არიან, მათი სტანდარტებიც განსხვავებულია და პროდუქტებიც უფრო მრავალფეროვანი არის. აი რა შედეგს აჩვენებს 20 ნოემბერი ამ გადმოსახედიდან? Didi madlova, Ana, miigas amabit თქვენ მაყურებელს. Ძალიან საინტერესო სიუჟეტი იყო, ფაქტიურად ასახა ის გუშინდელი აღონისტები. Ძალიან საინტერესო იყო იმ ხრივ, რომ ძალიან ემოციური საღამო გამოდგა, იმიტომ რომ ეს 11 ნომინაცია, რაზედაც იყო სიუჟეტიც საუბარი და იყო აქ რამოდენიმე გამარჯვებულიც, რომელთაც ასევე ინტერვიუს საშუალება მიეცათ. Ნამდვილად ძალიან ემოციური იყო, მათი მოტივაციისთვის იყო ეს ძალიან მნიშვნელოვანი. Ახლა რომ გადავავლოთ თვალი 3 წლის წინ, როცა ბოლოს ჩავატარეთ ფერმერთა Andrei Sambegreloși, Iro Titko Suprograndiozuli, Exasi Stumari, Osta Sami nominația, Celstota Upromogrzalebula, Celstota Naglebistumri, Naglebi nominații, Tumca Rogorstkoenarnișnet, Harisri, Robeurat Marali, Titon Permerebis, Romlebmet, Rogorst Exposi, Miras Monacilob, Asev, Titon nominația, Sargenili Permerebis, Asev, Mati Operi Rebis, Mati Sakmianobis, Harisri, Robeurat Marali, Uidrec, Inazalebsi, სახურება იმ მრავალი პროექტების, რომელსაც როგორც დონორი ორგანიზაციების ხელშეწყობით, ასე სხვადასხვა სახელმწიფო პროგრამების მეშვეობით ისინი იღებენ, იმ ცოდნის, რომელსაც ასევე ჩვენც ვაწოდით და სხვადასხვა პროგრამები და აი ამ მთელი ამ წლების განმავლობაში იმ განვითარების და ეს განვითარება გამოიჩინა ძალიან ბევრ მიმართულებაში, თუ კი ადრე დომინირებდა მაგალითად ღვინო და სხვა უფრო ტრადიციული მიმართულებები, დღეს ისეთი საქმე, რომელიც ადამიანებს უბრალოდ შეიძლება სახლში საქმე ყოფილიყო, იქცა ბიზნესად და ეს მათთვის მნიშვნელოვანი შემოსავლის წყარო გახდა. Აი გუშინდელმა დღემ თქვენს შემთხვევაში რა დაგანახათ, რა შესაძლებლობები აითვისეს ამ ადამიანებმა და რა შესაძლებლობები არის დარჩენილი, რომელიც შეიძლება რომ კიდევ განვითაროთ? Კი ბატონო, დიდი მადლობა. როგორც უკვე აღნიშნა 2015 წლიდან გარემოსდაცვა სოფსმენობის სამინისტრო ასოციაციასთან ერთად აღნიშნავს ამ დღეს პანდემიამ ცოტა ხელი შეუშალა ნამდვილად აღვადგინეთ ეს და მე ვიტყოდი რომ 365 დღე არის ფერმერების ისინი არიან მუდმივად ზრუნვის, ასე ვთქვათ, ყურადღების ქვეშ არიან ჩვენ და ჩვენ არაერთი, ასე ვთქვათ, როგორც ფინანსური თვალსაზრისით, ასე ვთქვათ, სუბსიდიებს გულისხმობ, ასევე სხვადასხვა კუთხით ცოდნის გადაცემას არიან აბსოლუტურად, ასე ვთქვათ, ყურადღების ცენტრში. Თუმცა უნდა აღვნიშნოთ, რომ მათ ნამდვილად არაერთი მიმართულება განავითარეს ბოლო პერიოდში და ჩვენ გუშინ ნახეთ ეს, თუმცა ეს იმ დიდი არმიიდან ნაწილი იყო, ვერ შევძელით ცხადია ყველას მოწმოდით და ძალიან ბევრი მიმართულება განვითარდა. Ეს პროექტები და ეს, ასე ვთქვათ, პროდუქტები, რაც წარმოდგენილი იყო გამოფენაზე, არის სწორედაც სოფლის განვითარების სააგენტოს პროექტების ხელშეწყობით, ასევე დონორების ხელშეწყობით და შესაძლებლობები არის იმ მიმართულებით, რომ თქვენ ნახულობთ კომენტარებში, როგორი შემართება აქვს, როგორი ოპტიმიზმი აქვს. Da, ნამდვილად, ანუ რო ხედავენ, რომ სახელმწიფო თვალსაზრისით არის და ასოციაცია და ყველა, ასე ვთქვათ, ვინც არის აქტორი სოფლის მიმართულებით, ისინი ხედავენ. Ავიღოთ, რა ვიცი, განვითარდა ძალიან ბევრი ახალი მიმართულებები, თუნდაც ზეთისხილი არ იყო აქ, ანუ თუნდაც ლოკოკინების ფერმა არ ყოლა საქართველოში, ყოლ ლურჯი მოცარტ ახალი კულტურა, ბევრი მიმართულებები, ხო, ბიოს მიმართულება აქამდე არ იყო და უკვე რამდენი წარმოებელი ყოს და ჩვენც აკმგონ პროგრამა გვაქვს და არაერთი მარტო დაახლოებით 52-ზე მეტი მე ნახე არის კონვერსის პერიოდში, რომელიც ბიოზე გადადის და ეს იქნება მუდმივად ზარდი. Ბევრი მიმართულებით არის შესაძლებლობები და ცხადია ჩვენ მნიშვნელოვანი ჩვენ ერთით რესპონდენტებს აღნიშნავთ, ძალიან მნიშვნელოვანი არის, როცა ექსპორტზე მიმართულებაზე კეთდება აქცენტი და მათ შორის ასეთი შეკრებები უწყობს ხოლმე ფერმერებს ხელს იმაში, რომ მათ გააერთიანონ საკუთარი ძალები და საექსპორტოდ შექმნან ისეთი რაოდენობის პროდუქცია, რომელიც მისცემს საშუალებას, რომ ქვეყნის ფარგლებს გარეთ გაიტანონ. აი ამ ნაწილში რა ახალ მიმართულებებს ხედავთ, რომ შეიძლება თუნდაც ერთობლივი მუშაობით აი
ადამიანები გამიც გუშინიყვნენ წარმოგდენ ვინც არიყვნენ მათ შორის და მართლა თუ იქნებოდა ყოველთა მოკრა მარტო ასოციაციაში ასობით ადამიანია გაწევრიანებული ვინც შეიძლება რომ ახალი ნიში გააჩინოს საექსპორტო მიმართულების ნაწილში ხო კი ბატონო ნამდვილად კონტაქტებს ხელს უწყობს ასეთი შეკრებები და რაც უფრო ხშირი იქნება უკეთესი არის და არაერთი ფორუმი და კონფერენცია სხვადასხვა ტიპის შეკრებები ტარდება სხვადასხვა დონორის თუ ჩვენს მიერ და სხვადასხვა ასოციაციების მიერ და ეს სწორედ ასე რომ networking-ს ზრდის რაც შეეხება ექსპორტიორის კუთხით ან ჩვენ ნებისმიერი კულტურა რაც ბოლო წლებში განვავითარეთ თუაც იმ 20000 ჰექტარის შექმნილი ბაღებიდან თუაც იმ ფერმერულ მეურნეობებიდან ის იქნება მესაქონლეობა სხვადასხვა მიმართულებით ასე თქვა სასფორო მეურნეობები და ასე შემდეგ ყველა პროდუქციის 80% 80 მაინც არის განკუთვნილი ექსპორტის თვის შესაბამისად გამოვარჩევდი კაკლონ კულტურებს წარმოდგენილიც იყვნენ და გუშინ საუბრობდით ფერმერებთან ერთად მე წარმოებთან რომ ძალიან განვითარდა კაკლის მიმართულება ხო დაახლოებით 4000 ჰექტარამდე ხო ჩვენი პროგრამით არის შექმნილი 4000 ჰექტარამდე ბაღები და უკვე რამოდენიმე გადამამუშავებელი საწარმო მივაყოლეთ ეს ხო ჩვენ საგრანტო პროექტებით გაკეთდა და უკვე გამოიკვეთა ნუშის ნუშ გვიან შევიდა მსხმოიარობაში და ნუშის მოსავლიანობა მოდის და ნუშის გადამამუშავებელი საწარმოები და უკვე ორი მეწარმეებიც ვინც ადგილზე იყო საკმაოდ ასე კომერციული წარმოები რომლებიც ამაში შესვლას აპირებენ და ეს ძალიან კარგი არის კაკლოვანი კულტურები ასახავთ მთხილი ყოველთვის რაციულად ჩვენი საექსპორტო კულტურა იყო ლურჯი მოცვი არ შემიძლია არ ვახსენო იმიტომ რომ ეს ბაღები ეს 1500-200 ჰექტარი არის ჯამში 1500 არის მხოლოდ ჩვენი პროგრამით შექმნილი დანარგებმავლით და ეს არის მზარდი ან თითოეულ ფერმერს ვის წარმოშახოთ ლურჯი მოცვის კუთხით ყველა საუბრობს რომ კიდევ უნდა დაამატოს ფართობები და ყოველწლიურად პროდუქტიულობა გაიზრდება იმიტომ რომ ბოლო წლებში პრაქტიკულად გაშენდა და სადაც 3-4 წელი უნდა რომ პროდუქტიულობაში შევიდეს ბაღი და რა ვიცი ბევრი სხვა მიმართულება თუნდაც იგივე ზეცხილი ვახსენოთ ხო ძალიან აქტიურად ჩნდება ბაღები და გადამამუშავებელი საწარმოები არ უნდა გამოგვჩეს სადაც წვენები საკმაოდ ძლიერად არის წარმოდგენილი მშრალი ხილი ჩირები ტყვაპები და ასეთი ტიპის პროდუქცია საკმაოდ კარგი დაინტერესება არის და რა ვიცი ბევრი მიმართულებაა რომელზეც არის მოთხოვნა სტანდარტი ვახსენეთ წეღან და გეოპის სტანდარტის შესვლა ფერმერებისათვის და ამ შეთავაზების გაცნობა მათთვის რომ თუ კი ისინი ამ გარკვეულ გზას გაივლიან შემდეგ ექნებათ უფრო მეტის რეალიზების და მეტ ბაზარზე შესვლის საშუალება აი წეღანაც გარკვეულწია და ამ ნაწილზე ვიკითხე ანუ სტანდარტი რომელიც შეფუთვას ხარისხს მოყვანიდან დაწყებული საბოლოო ადრესატამდე მიტანით საჭიროებს რომ ყველა წესი იყოს დაცული. იმ ადამიანებისგან, ვინც ნომინანტებზე აღალობა, რა ვინც გუშინ იყვნენ დასახელებულები და მართლა რა ჩვეულებრივი სია იყო იმ ადამიანების, ვინც გუშინ ბოლოს ფინალურ ღონისძიებაზე ჩამონათვალში ვიხილეთ, მაგრამ საერთო სურათში რამდენად არის ათვისებული. მესმის რომ უფრო მეტი გვინდა, მაგრამ დღეს დაახლოებით სადავართ. გეოკაპთან მიმართებაში სამწუხაროდ ის რაოდენობა რა რაოდენობის მოლოდინის ჩვენ გვაქვს ჯერჯერობით არა გვაქვს, იმიტომ რომ შედარებით ახალი პროდუქტია დაახლოებით 3 წლის წინ და პანდემიის რეჟიმში თან გაგვიჭირდა მისი დანერგვა, თუმცა აი ბოლო წელია ძალიან ინტენსიურად მიმდინარეობს ფერმერთა ჩართვა ამ ნაწილში, ვერ ვიტყოდი რომ დიდი პროცენტია დაახლოებით 10% ჩვენი წევრების ამ ეტაპზე, თუმცა ეს რაოდენობა აუცილებლად უნდა გაიზარდოს. მნიშვნელოვანია ის რომ მათი ცნობიერება და დამოკიდებულება გადათ ამ სტანდარტის მიმართ და ხარისხის მიმართ ნამდვილად გაიზარდა და თქვენ წეღან ახსენეთ აი ერთობლივი მუშაობა შეგროვების კუთხით ერთად გაყიდვის კუთხით ვიტყოდი რომ მხოლოდ ექსპორტისთვის არა შიდა ბაზრისთვისაც თანაბრად მნიშვნელოვანია მათი ესეთი ერთობლივი მუშაობა ხარისხის ნაწილშიც ხარისხის გაუმჯობესება იმიტომ რომ წინა აღდეგ შემთხვევაში სავაჭრო ქსელებში სუპერმარკეტებში თუ რესტორნებში მათ გაუჭირდებათ ხარისხიანი პროდუქტის მიღება და ისევ მოხდება და გაგრძელდება იმპორტით ჩანაცვლება როგორც ხდება უმეტესწილად ეხა იმიტომ ხარისხი ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია ანია და გეოკაპი თამას ვცდილობთ ადგილობრივი ბაზრის სერტიფიცირების კუთხით აი შეიძლება ძალიან ცუდი მოვლენები ხდება სოფლიოში ჰომსკულის ხო მაგრამ ერთის მხრივ პოზიტიური ეფექტი ჩვენთვის ჰქონდა რომ ძალიან ბევრმა მეწარმემ გადაწყვიტა და მიხვდა და დარწმუნდა რომ აუცილებლად უნდა დაადივერსიფიცირებს ქვეყნები და ორნახევარჯერ არის გაზრდილის ან მანამდე თუ ქონდა დაახლოებით 80-მდე ასე ვთქვათ განაცხადი და დაახლოებით 180 ანუ გაიზარდა და ეს არის მზადი და სამჯერ სამ ქოლი გამოვაცხადეთ ან ბიუჯეტი
romogut, romogut, hoit, kide, tagumat, este, e hațakti uriaș, este programat, da, picroplan, kuthit, amanda, de biti efecti, iconie, tavačkara, tot mezarul, catasfot, ileba, aerot, certificat. Ia să-i zamnim și un el, prindire, vis, 6-7 ori componente, cu acus, tehnicul dahmai, vis, etiar, se susat sunet, lobby standard, ne bismie, romogut, kneva, sarčor, stonze, coco, global, gepi, kneva, haspic, biar, stase, și ne gai susta, și să-mi scharesc certificate, vi, a se vișe udat. Taikiron compania, și acum avem printi, logo, marketingul poziționării, absolut tot, ca să vedeți ce putea da să se întâmple, nu știu, sunt în concurentul în Ariane, vede, ce în 70% ce arunc, destul de tot, dar se dau cum ar fi, să avem niște nouă componente, iar da, cu tati, ai un canal scade, bine, arăți o axenie, ati procenti, aris printire bază, da, văd prumeti un ai, o să cușim să văd, permele de cam până cușim să sau propnerom, da, am niște nouă ani, aris, vor și putea ticneba. Dar un concurent, un alin de dahzer, un cureb, toalitatea sunt amigizi de sastru. Rom, merg ca să ne și gândim. Da, deci, jurist, polițul e pe gaci, da, ca pe mine, pe gaci, am mers la bit zrun, da, este alin de idam să hulba în proiecte, pe programe, pe stea, asociații, romel, smudmiu režim, și am informații, ca să o sahtens, mat twista, și tauze pas, am și să trebuie să. Arma de alus, gisur, cu insta, pe mine, pe stea, am să dați un pulerum, că de-a lui am pe rusa interesele, că ne văd ca să zia rebeli. Rogor, smuc, mă rog, plusetui, se zice, ce nu mă rog, plusetui, mă rog, plusetui, am arturiesc, pe mine, asociații. Acumestul global director de Ilie Tamarășuri, toplis gavim tărăbii să agentos, tamstu Marekus Toropne, să acumendi la studia și ramdenime țuciki, reclamișem de gdagi prumtăbiți, tu martanei tăți.